დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაზიაროთ მაღალ მომერთმა. ეს ჩვენ დღევანდელი საუბარი იქნება კითხვა-პასუხის რეჟიმი, რამდენიმე კითხვა დაგროვდა და შევეცდებით უპასუხოთ. შეგიძლიათ მოგწეროთ ან ჩვენ გვერდზე, ან ჩვენ პირად სოციალურში შეიძლება მოგწეროთ შეკითხვები, შეძლებს ზოგადად უპასუხებთ მაგო. პირველი შეკითხვა, რაც ესეთია, ერეოდა თუ არა იესო ნაზარეველი პოლიტიკაში? ძალიან პოპულარული კითხვებია სასულიერო პირების მიმართ, განსაკუთრებით ჩემს მიმართ, მამაო, რომ ერეოდა თუ არა ნაზარეველი იესო ჩვენი მაცხოვარი პოლიტიკაში. სანამ ამ კითხვას უპასუხებთ, კარგად გაიგოს მსმენელმა, ჯერ უნდა განსაზღვროთ, ვინ რას გულისხმობს სიტყვა პოლიტიკა. მაგალითად, პოლიტიკის შეიძლება სხვადასხვაგვარად განმარტება იყოს. პირველი, მოქმედებათა ერთობლიობა მიზნის მისაღწევად. ანუ რაღაცა მიზანი აქვს ადამიანს, ადამიანთა ჯგუფს და რაღაც მოქმედებებს და ამ მოქმედებათა ერთობლიობას ახორციელებს მიზნის მისაღწევად. თუ ასე განმარტავთ პოლიტიკას, იესო ქრისტეს მოსვლა იყო მიზნობრივი, მისი მიზანი იყო კაცობრიობის დაბრუნება სათავსასუფეველში, გამოსყიდვა ადამიანდევა სოდვისა და ამისთვის მან განახორციელა რამდენიმე მოქმედება. თუ ასე გამარტავს, ეგ იგი პოლიტიკაში ერეოდა. ანუ მისი თავისი პოლიტიკა ქონია. პოლიტიკა ნიშნავს საზოგადოების მართვის ხელოვნება. ანუ საზოგადოება, ანუ ერი რომ მართო, ამის ხელოვნებაა პოლიტიკა. როცა კარგი პოლიტიკოსი ხარ, შენ უფრო კარგად შეგიძლია მართო საზოგადოება. მოდი ახლა ამ გამარტებით მიუდგეთ. როდესაც სიმონთან, მე პეტრე მოციქულთან მიდის, დეუბნება რომ წამომყევი მე შენო, ახლა შენ ხო ხარო თევზების მესატყვლეო? რა ის მესატყვლეო გაქცევო? ადამიანთა მესატყვლეო გაქცევ. ესე იგი, საზოგადოების მართვის ხელოვნება, თუ შეიძლება ასე ამას უწოდოთ, ეს არის რჩევები, დარიგებები მოციქულებისადმი, როგორ უნდა დაარწმუნო ადამიანი, რომ სათავსასუფეველში არის მისი ადგილი და დაიმკვიდროს და დაუბრუნდეს სათავსასუფეველს. ანუ საზოგადოების მართვის ხელოვნება, აქაც ერევა თუ ესაა პოლიტიკა, აქაც ერევა პოლიტიკაში. მაგრამ პოლიტიკა თუ არის უშუალოდ ძალაუფლება ამსოფლიური, აი მაგალითად ესეთ ეს პიროვნება ფლობს ამსოფლიურ ძალაუფლებას, პრემიერ-მინისტრი, მინისტრი იქნება თუ ასე და ასე შემდგომ, ხო? აქ, როდესაც შეთავაზეს ხუთი პურით, როდესაც 5000 კაცი დააპურა მაცხოვარმა, იქ იქვე ხდება ეს 5000 მარტო მამაკაცი იყო, დაახლოებით 10000 ადამიანი იყო იქ და ბავშვები და დედებისა და ბავშვების გარდა იყო მამაკაცები და ეს იგივე რაოდენობა შეიძლება მეტიც იყო, დაახლოებით 10000 ადამიანი მაშინ თხოვენ მას, რომ ის აღიარონ მეფედ, აკურთხონ მეფედ და იქ განერიდება, რადგან ამ სოფლიური ძალაუფლებისთვის არ იყო მოსული იესო ქრისტე. იესო ქრისტეს ამ სოფლიურ ძალაუფლებას არაფერში ჭირდებოდა. მას მის მოვიდა საქადაგებლად, ჯვარცმისთვის და შემდგომ ერთი დაღდგომისთვის. ეს იყო მისი მისია. ამიტომ ამ სოფლიურ ძალაუფლებაზე თუ არის ლაპარაკი ფლობაზე, ხო? ამ შემთხვევაში ის განერიდა პოლიტიკას, თუ ესა პოლიტიკა. ამიტომ კითხვას, როცა სვამთ, შემო ზვირფასებო, კარგია და მიდა კითხვის დამსვრ მადლობა მოახსენო, რადგან მომეცა საშუალება, რომ განმარტება გავაკეთო. როდესაც კითხვას სვამთ, გავაანალიზოთ უნდა აუცილებლად რა არის შენთვის პოლიტიკა. როდესაც ხედავ, რომ ქვეყანაში უზნეობა ბატონობს და შენ ჩუმათა ხარ და არიღებ ამაზე ხმას, შენ არ ახარ ქრისტიანი. რა თქმა უნდა. აქ პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის. ასე რომ მადლობა შენ მკითხველს ამ შეკითხვისთვის. ჩვენის ნებართვით მომო მსჯელობაში შემოვალთ, შეიძლება მაგ საკითხთან დაკავშირებით. რასაც უფალი იესო ქრისტე გვასწავლიდა, ეს არის იდეოლოგია. დიახ, იდეოლოგია, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ცვლილება უნდა მომხდარიყო. საზოგადოებრივი შეცვლილიყო და უნდა გამხდარიყო სხვანაირი, ვიდრე იყო მანამდე და უნდა ამის სწავლება იყო, ფორმა იყო ის, რომ ამ იდეოლოგიას ასწავლიდა იესო ქრისტე. იდეოლოგია რა არის? ეს არის ერთი ფორმაცია საზოგადოებისა, მეორე ფორმაციაში გადაყვანა, ხო? ერთი იდეოლოგია და მეორე და თუ მაგას პოლიტიკა ქვია, ცხოვრების წესი უნდა შეცვლილიყო საზოგადოებრივი. რა თქმა უნდა და ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ, ვერ გავექცევით მაგ საკითხს, იდეოლოგიურ საკითხს.
იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რომ აი დღეს არის ლიბერალური იდეოლოგია რომელიც ეწინააღმდეგება ქრისტიანულ წამს, ეწინააღმდეგება ქრისტიანულ სწავლებას და ჩვენ ვცდილობთ ისე დავაბრუნოთ საზოგადოება ქრისტიანულ მიმართულებაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვინდა ის იდეოლოგია, რომელსაც იესო ქრისტე გვაძლევდა და გვასწავლიდა, ის დაინერგოს ისე. ესე იგი, გვინდა რომ ლიბერალური იდეოლოგია დამარცხდეს. დიახ, რა თქმა უნდა. თამაში აუცილებლად დავამარცხებთ, ჩვენ ათეისტური იდეოლოგია დავამარცხებთ, მამაო. როცა საუბრობენ ის ლიბერალური იდეოლოგიაზე. Ну, დაგვდებენ ბრალს იმაში, რომ ჩვენ რაღაცა ეგერი თუ რამე ბრალს დაგვდებენ, მადლობა ღმერთს. ეგ ის თუ დაგწერა, მადლობა. ეს არის ჩვენი მოქმედება იდეოლოგიის ცვლებისათვის. ხო, რა თქმა უნდა. ასეთი კითხვა მომწერეს, როგორ მივახციონ წარმატებას ეკლესიურ ცხოვრებაში. ეკლესიური ცხოვრება არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცა მხოლოდ წესები შევასრულოთ და წესების მიხედვით, ანუ რაღაცა რიტუალები შევასრულოთ, ამ რიტუალების აღსრულებით მივახციოთ ეკლესიურ ცხოვრების სრულყოფას. რა თქმა უნდა, ეს საჭირო არის, ეს ის წესები, რომლებიც ჩვენ გვეძლევა ეკლესია გვაძლევს, ამას როგორ უნდა მილოცოთ, რა მდილით გავიბოცოთ, პირდაპირ ლოცვა წავიკითხოთ, ძილის წინ ლოცვა უნდა წავიკითხოთ. ეს გვეძლევა იმისათვის, რომ ჩვენ უფრო გავაუმჯობესოთ ჩვენი ეკლესიური ცხოვრება. მაგრამ სინამდვილეში ეკლესიური ცხოვრება ნიშნავს საკუთარ თავში ცვლილებების მოხდენას. თუ შენ საკუთარ თავში ცვლილებები არ მოახდინე და თუ შენ მხოლოდ და მხოლოდ გარეგნულად დაიწყე ეკლესიური ცხოვრება, რა თქმა უნდა, წარმატებას ვერ მივაღწევთ. წარმატება მიიღწევა იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი განიცდის გარკვეულ კათარზისს. ანუ ის იმ ძველი ადამიდან ახალ ადამიანში უნდა გადავიდეს. ეს ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც შენ ცდილობ, რომ კარგად გაერკვე ქრისტიანული ცხოვრების წესში, კარგად გაერკვე იმაში, თუ რა არის ქრისტიანობა, რისთვის არის ქრისტიანობა, რა, ასე ვთქვათ, ვალდებულებები გაქვს და რა მოვალეობები გაქვს, რა დამოკიდებულებები გაგაჩნია შენი ოჯახის მიმართ, შვილების მიმართ, ეკლესიის მიმართ და აი ეს ყველაფერი ჯამში, მთლიანობაში, თუ კარგად არის გააზრებული, თუ ქრისტესთვის გაღებული არის შენი გულისკარები და შემოშობული ყავს ქრისტე, რა თქმა უნდა, ეს არის ის საფუძველთა საფუძველითა იწყება ეკლესიური ცხოვრება. წინა კვირას ვისაუბრეთ, თუ გახსოვთ, მამო, იონე ნათლისმცემლის შესახებ, როგორ გვეუბნა, რომ ჩვენ მომზოდ მას სინანულით გზები, არა, ღმერთს როცა მოდის უფალი, უფალი როცა მოდის, სასუფეველი როცა მოდის. ამიტომ პირველი და უპირველესი, რა თქმა უნდა, ეკლესიურ ცხოვრებაში არის საკუთარი ცოდების განცდა, სინანულის ქონა და აი ამ საფუძველზე შემდგომ, რა თქმა უნდა, ეკლესიურ ცხოვრებაში წარმატებები მოერთმა დაგვიწყოთ. შემდეგი შეკითხვა ასეთი არის, არის თუ არა რუსეთი ერთ მორწმუნე? ხიათ აი დღეს გეცოდებული რუსეთ ოკუპანტია, ხო, ლიბერალები ასე დარბიან და ყვირი. რუსეთი არ თუ არა ერთ მორწმუნე? მე ვიტყოდი, რომ რუსეთი დღეს ერთ მორწმუნე არ არის. რუსეთს თავის ისტორია აქვს და მოკლედ ვიტყამ ისტორიას. თავიდან რუსეთი როგორც ასეთი შეიქმნა ივანე ვრისხანის დროს, თანთან საზღვებს აფართოებს, ის ავიწროებს ოსმალეთის იმპერიას იმ დროისათვის, მათ ქონდათ სარწმუნოება მართლმადიდებლური ქრისტიანული. და ეს სარწმუნოება გრძელდება ვიდრე ეგრეთ წოდებულ წითელ რევოლუციამდე. ანუ რუსეთი მართლმადიდებლურ სახელმწიფოდ ითვლებოდა, ვიდრე არ მოხდა წითელი რევოლუცია, ოქტომბრის რევოლუცია. იმ დროისათვის, როდესაც მე-19 საუკუნეში, როდესაც რუსეთი, მეფის რუსეთი, ანუ მარცინი იყო მართლმადიდებლური რუსეთი, ისე როგორც ბიზანტიის იმპერია იყო მართლმადიდებლური თავის დროზე, ახლა უკვე მეორე იმპერია გაჩნდა მართლმადიდებლური, ძლიერდებოდა. ამას ჩაუყარა საფუძველი ივანე ვრისხანე. და შემდგომ უკვე მე-19 საუკუნის ბოლომდე, 1917-მდე რუსეთი ითვლებოდა მართლმადიდებლურ სახელმწიფოდ. კი ბატონო, და როდესაც საქართველოში შემოვიდა რუსეთი, რუსეთი მართლმადიდებლურმა რუსეთმა დაიკავა საქართველოს ტერიტორიები. მე-20 საუკუნეში, როდესაც საბჭოთა კავშირი შეიქმნა, ამ დროისათვის მილიონობით ადამიანი იქნა დახოცილი რუსეთშიც. აი რა, ციცი, არ შეიძლება იმ ადამიანებს, რომლებიც მოკლეს წითლებმა, ანუ იმათ დააბრალო წითელი ოკუპაცია საქართველოში. აი არ შეიძლება ეს დააბრალო. აი ეს უსამართლობა არის, ეს არ შეიძლება ეს. შემდგომ უკვე რუსეთში გაბატონდა
მოვიდა ხელისუფლებაში ათეისტები, სოციალ-დემოკრატები, მარქსისტები, ანუ ლენინის ხელმძღვანელობით დაამყარეს ათეისტური სახელმწიფო, რის შედეგად მოხდა საქართველოს დაპყრობაც და საქართველოს ათეისტურ სახელმწიფოდ ქცევა. ამ დროისათვის უკვე მე-20 საუკუნეში რუსეთი ერთმორწმუნე ნანერთა ამას ატოუსო ხალხს მამიცი ხშირად ამბობენ რომ ერთმორწმუნე რუსეთმა ტაძრები ასე ქნა დაგვინგრია მე-20 საუკუნის ბრალდებებია მე-19 საუკუნის ბრალდებები რაც გააკეთა ის შეიძლება კიდე მიაწერო ერთმორწმუნეობას მაგრამ მე-20 საუკუნეში რაც მოხდა სამთავრობო ათეისტების დროს ის მორწმუნეობას თან როგორ უნდა მიაბრალო, არალოგიკურია, საერთოდ ისტორიის უცოდინრაობა არის ეს. რაც შეეხება დღევანდელ რუსეთს. დღევანდელ რუსეთს როგორც ასეთი მართმადებული იდეოლოგია არ გააჩნია, ის ხშირად მის პირველ პირი ვინც არის ახლა 2000-იდან და მე მგონი უკვე ხო, პუტინი. ის ხშირად ხას უსვამს ასეთ ფაქტს მიმიქცევი ყურადღება, რომ მრავალ სარწმუნოებრივი ქვეყანა არის რუსეთი. ანუ ხას უსვამს, რომ მარტო მართმადებლები კი არ ცხოვრობენ. მუსულმანები ცხოვრობენ რამდენიმე ათეული მილიონი თვარცხლებით. ამიტომ დღეს რუსეთი ერთ მორწმუნე არ დღეს არ არის. ეს არის მრავალ სარწმუნოება რუსეთში და რუსეთის პოლიტიკა დღეს არის ამ სარწმუნოების თანაცხოვრება. პატრიოტული მოტივით იმართება რუსეთი დღეს, ვიდრე რელიგიური მოტივით. და მე-19 საუკუნეში იმართებოდა რელიგიური მოტივით პირველში და უნებრივია რუსული პატრიოტული მოტივით, რაც ჩვენთვის იყო დამპლობლური პოლიტიკა, გასაგები ეს. ასე რომ, როდესაც საუბრობთ ჩემო ძვირფასებო რუსეთის ერთ მორწმუნეობაზე, რომელი პერიოდის რუსეთს გულისხმობთ, ეს არის ხაზგასასმელი. ყავს ორი შვილი. მინდა ისინი გავზარდო ეკლესიურად. თუმცეთ რჩევა. სავარაუდოდ ეს ქალბატონის ესე იგი მოწერილი არის მამაო და მე მინდა პირველ რიგში რჩევა მივცე მას რომ მან დაიწყოს ეკლესიური ცხოვრება და დაიწყოს არა იმითი რომ ასე ვთქვათ მხოლოდ ლოცვა წაიკითხოს და ეკლესიაში წამოიყვანოს ძალით ბავშვები დადექით აქ მოუსმინეთ არამედ მან დაიწყოს მაგალითის მიცემით თავისი ცხოვრების მაგალითად უნდა აქციოს დედამ შობელმა ის რომ იყოს ქრისტიანი თავისი ბუნებით. ანუ ის სიყვარული ღვთისა დაანახოს თავისი მაგალითი როგორ უნდა უყვარდეს ღმერთი. ღვთის მოშიშება როგორ უნდა კონდეს აუცილებლად უნდა დაანახოს თავისი ცხოვრების მაგალითით. ცოდვის ჩადენის დროს უნდა დაფიქრდეს იმაზე რომ აი ჩემი შვილები მიყურებენ და ხომ არ აიღებენ ცუდ მაგალითს ჩემგან. აი პირველი რაც უნდა გააკეთოთ შობელმა ეს არის საკუთარი მაგალითებით ბავშვების აღზრდა. როგორი ქრისტიანული მაგალითებით მიეცემა ბავშვებს საფუძველში, ისევე გაიზრდებიან ბავშვები. მე რა თქმა უნდა იქ ეკლესიაშიც წამოიყვანს, რა თქმა უნდა იქ მოძღვარსაც გაესაუბრება, მოძღვარიც კიდევ რაღაცას დამატებს რჩევა დაリგებს, ვისაც მაგრამ თავარი და უმთავრესი შობლისათვის უნდა იყოს მაგალითის მიცემა. აი ეს არის ჩემი რჩევა. აი ამ ქალბატონისათვის სავარაუდოდ რომ მან დაიწყოს პირველ რიგში ეკლესიური ცხოვრება და ასეთი ხასიათით. დავამატებ ამ ეს და იმისთვის რომ ქრისტიანულად გაზარდო შვილები, ჩემო ძვირფასო, უნდა შვილებს ელაპარაკო ღმერთზე. ხშირად მაგალითი უნდა რა თქმა უნდა. მაგრამ ამაზე უკეთეს გასავლეთ კიდე. ჩემსაც არა ეს დავამატებ. შვილებს ხომ ელაპარაკო ღმერთს აუცილებლად. მაგრამ ამაზე უკეთესია თავად ღმერთს ელაპარაკო შვილებს. ანუ ღმერთს ელაპარაკო შვილებს ნიშნავს ილოცო მათთვის. და სისტემატურად უნდა ლოცულობდეს შვილებისთვის, ეს ერთი. მეორე აუცილებელი არის რომ როგორც მამაობრძანა ცხოვრებისეული მაგალითი მიცე შვილებს და აუცილებელი არის თვითონ თავად რასაც რაგორიც გინდა რომ შვილი გაიზარდოს თვითონ უნდა გახდე ისეთი ზუსტად. დიახ, დიახ. აი რაგორიც გინდა ის შვილი დაინახო. შენ უნდა გახდე ისე. შენ უნდა გახდე პირველ რიგში ის. კუკალაჩაში არის ერთი მომენტი, სიგარეტისევისთვის რომ დედასთან მეტის შვილზე უნდა ვინ დამღუპავდა თქვენო? მე როგორ და თვითონ ეცევი სიგარეტსო და შენი შვილის მოწევს. როდესაც შობელი ნახეთ, როდესაც შობელი სავსე ბილსი ტყობს. დიახ. როდესაც შობელი მკითხავებში დადის.
როდესაც მშობელი ისეთი ფორმებით საუბრობს მეზობელზე ნათესავს შიგნი, მას ხო გონია რა არავის ესმის ეს? გაჭორვას უეძახიან. ხო გაჭორო თან ტყუილები რაღაც ისეთი ბოროტებით რა ამბობს. ეს ხო შვილებს ესმის. რა თქმა უნდა. ამიტომ მიაქცე თუ შვილი ნამდვილად გვინდა რომ ქრისტიანს გაიზარდოს, აუცილებელია ჩვენივე ცხოვრება შევცვალოთ, გავხალოთ ისეთი, როგორიც გვინდა რომ შვილი იყოს. შემდეგ კითხვა მომა. დღეს 14 ივლისია, ორი დღის წინ იყო პეტრე პავლობის დღესასწაული და მეკითხებიან ხოლმე პირად საუბრებში და ზარი პეტრესა და პავლე მოციქულებს შორის აი რა განსხვავება და ეს ორი მოციქული თქვათ რაღაც 1-2 სიტყვა რომ ეთქვა და შევეცდები ახლა. პავლე მოციქული 12-დან მოციქული არ არის. უფრო მეტიც პავლე მოციქული სანამ პავლე გახდებოდა მანამდე მის სახელი იყო სავლე და იყო მდევნელი ქრისტიანებისა. მათ შორის ეს ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ეს არის. მეორე მნიშვნელოვანი განსხვავება პეტრესა და პავლეს შორის არის ის, რომ პეტრე მოციქული იყო უბრალო მეთევზე და არ იცოდა წერა კითხვა. პავლე მოციქული იყო უაღრესად განათლებული იმ დროისათვის, თუ რაბე უმაღლესი განათლებები არსებობდა, უმაღლესი განათლების სკოლები ჰქონდა გავლენა. ფილოსოფია, მათემატიკა, ბუნებისმეტყველება, თუ რამე მეცნიერება იყო ფლობდა. დიახ. ანუ უმაღლესი მასწავლებლები იყო რომის მოქალაქეთ ითვლებოდა პავლე, ნუ სავლე და იმიტომ რომ იყო წარჩინებული იმ ქვეყანაში. და პეტრე მოციქული რიგითი უბრალო მეთევზე იყო, რომელსაც არ იცოდა წერა კითხვა და სხვათა შორის გადმოცემის მიხედვით, როდესაც ისწავლა პეტრე მოციქული წერა კითხვა, მალე თავი მოჭრეს. აი თავი უკაცრავად ჯვარზე მოკლეს. მოკლეს კიდე თავი მოკვეთეს პავლე მოციქულს. და სხვათა შორის პავლე მოციქული თავი იმიტომ მოკვეთეს, რომის მოქალაქე რო იყო და რომის მოქალაქე არ შეიძლება და ჯვარზე გაკრულიყო. ჯვარცმა ითლებოდა დამამცირებელი საჟელად და ეს სრულდებოდა მხოლოდ და მხოლოდ არა რომაელებზე. და განსხვავება არის ძალიან მნიშვნელოვანია. სხვათა შორის ეპისტოლეები პავლე მოციქულის 14-ია თუ არ ვცდები მამა, იმიტომ რომ ბუნებრივიცაა უაღრეს განათლებული იყო და პეტრე მოციქულის ქადაგებები არის სულთმოფენობის დროს, სულთნის გარდამოსვლის დროს პეტრე მოციქულის ქადაგებების შედეგად 3000 ადამიანი მოიქცა. მაგრამ ქადაგები მას მიეცა სულიწმინდის მეშვეობით, ხოლო მიწიერი განათლება, ამ სოფლიური განათლება პავლე მოციქულს არ ჰქონია. და განსხვავება კიდე საერთოდ არ იყო, ერთი იყო უბრალო, მეორე წარჩინებული და საჟელი შესაბამისად იყო. როგორც წარჩინებული და რომის მოქალაქე ჯვარზე არ გააკრეს, თავი მოკვეთეს და როგორც რიგითი და არარომაელი და არ იყო წარჩინებული პეტრე მოციქული ჯვარზე გააკრეს და მისი უკანასკნელი თხოვნა იყო, როცა უთხრეს რომ ბოლო სრული რა არის, თავდაყირა დამკიდეთო საფაშორის, რადგან ასე მიმსგავსებოდა მაცხოვარს ეს საოცარია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პეტრე მოციქულზე, როცა საუბრობ ხოლმე, თუ რამე მაცხოვარმა მოციქულებს შენიშვნები ვიცა. ყველაზე მეტი. ესე იგი, უბრალოდ ყველაზე მეტი შენიშვნები კი არა აქვს პეტრე მოციქულს. დანარჩენ მოციქულებს რა შენიშვნებია? ყველაზე ერთადაღებული აქვს პეტრე მოციქულს შენიშვნები მიღებული. აი საოცრება არის, ხო? და არის მოციქულთა თავი. თითქოს ყველა ქმედების დროს, ყველა თითქმის ყველა სიტუაციაში პეტრე ღებულობს მაცხოვრისგან შენიშვნებს. და რატო? იმიტომ აი მე ვიტყოდი რაღაც ესეთი ცხელი ბუნების იყო, ცხელი გული. ფიცხი, ფიცხი იყო ბუნები, უცებ იტყოდა სათქმელს, უცებ ამბობდა. ძალიან მნიშვნელოვანია მამაო, ერთი დეტალი ხშირად ვამბობ ხოლმე ამას. აღდგომის შემდგომ, როდესაც თათარიან ზღვაზე იყვნენო და იესო ნაპირზე და გაქვთ რამე ჭამადიო და იოანე უბნება რომ მაცხოვარი არიო და პეტრე მოციქულიო შიშველიყო მოირტყა არ დაგიო წყალში გადახტაო და ისე გამოდის და დანარჩენები ნავით გამოდია და მერე გამოდის პეტრე მოციქული. აი ისვის კითხვა ლოგიკური. აი კარგი შიშველიყო და მოიცვა, მაგრამ წყალში გადახტობა რა თუნდა? რატო გადახტა წყალში? წყალში აბა, იმიტომ რომ თავისთავად ცხადია, მინდოდა უნდოდა სწრაფად მისულიყო. დიახ, ლავა.
აი ამ სიფისხისგან გამოწეული ხო უცნაური არის რა ანუ მიწიერი ლოგიკით ეს არ იხსნება არ იხსნება ანუ რო დაინახა როგორც კი უდ გაიგონა რომ მასხოვარია შიშველი იყო ამიტომ მოარტყოთ რა რო ჩაცმული ყოფილიყო უშუალო გადახდებოდა წყალში და მერე მიდის წყალთან იმდენად უდა მასხოვართან მისვლა მას მის ქმედებაში ამ სოფლო ლოგიკას აღარ არის უკვე მნიშვნელოვანი ერთი დეტალი რომ პეტრე მოციქული ნავიდან გადავიდა ერთხელ იყო როდესაც ზღვა თელი ხამე ებრძოდნენ სიკვდილს ტალღებს და სიკვდილს თვალებში უყურებდნენ და მათთან მერე მოდის კანთენიისას მეოთხე სახმელავი რო დაიწყო მოდის იესო წყალზე ფეხით და სალამ არ მოვიდა მაგრამ ტალღები არ არის დამცხრალი და შეშინდნენო და რაღაცას ანუ იყვირეს რაღმე ხილვა ეგონათ და იესო უნდა ნუ გეშინიათ მე ვარ თუ შენ ხარ უფალო მიბრძანე რომ გადმოვიდე ახლა ის მკითხავს მამი თელი ღამე ტალღებს ებრძვი შენი ერთადერთი იმედი რა არის ნავი რომელზედაც გაახტარ რო არ დაიხრჩო და როგორც კი იესოს დაინახავს რა სითხოს სად მინდაო ტალღებში და წყალში რატო რა ანუ მოვიდეო თან მისი ნებისკერება უდა მოვიდე კი არაო მითხარი და მოვალო როგორ შენ თქვიო და როგორც კი მიიღო თანხმობა გადადის და ნახეთ აი მიწიერი გაგებით პეტრეს ქმედებები რაღ ლოგიკაში არჯდება იმიტომ რომ მიწიერ თვალთ რო უყურო ეს სულ სხვა რაღაც სიყვარული რაღაც ის არის განსაკუთრებული დამოკიდებულება ფიცხი ბუნება ისი ბუნებას უწყობს ხელობას შეიძლება ითქვას აი გურცფელი ფიცხი მოქმედება დიახ და გადადის იმას კი არ ეუბნება ტალღებია უფალო მოდი დაარწმუნდა და ერთი გამარონი ერთი ტალღებზე ერთი მითხარი ხო შეგიძლია ტალღებზე რო გავიარო და ერთი გავისევნოთ მე და შენ ტალღებზე ხო შეიძლება ესე თქვა. რა თქმა უნდა. მაგრამ ამ აბას თუ შეუსრულებდა, არავითარ შემთხვევაში არ შეუსრულებდა. ამას არ ჩაუტვიდა რამე და ასეთი რო ყოფილიყო ამის მთხოვნელი პეტრე. არც იქნებოდა მოციქული. კი. არც იქნებოდა გადადის. და როგორც კი ტალღა დაეცაო, ჩაძირვა დაიწყო. არ იცოდა რომ შეიძლებაოდა წყალში? თელი ღამე ტალღებს ებრძოდა, მაგრამ პეტრე მოციქულის აი ქმედებები ჩემთვის მაგალითად მამა არის ემოციების ზღვა მემართება, როცა პეტრე მოციქულის ამ ქმედებებზე საუბრობ ხოლმე. რავი, პეტრე მოციქული, პავლე მოციქულის ეს შედარება პავლე მოციქულზე ამბობს უფალი, რომ რჩეული ჭური მიპოვნია. ანუ ჭური, ანუ ჭურჭელი. ჭურჭელი. ჩემი ჭურჭელი მაგ ნაპოვნი, რჩეული განსაკუთრებული ჭურჭელი ვიპოვე. და მიიღეთ, არ უნდათ მიიღება. იმიტომ ხო იცოდნენ პავლე მოციქული რომ სავლე რომ დევნელი იყო და არ უნდათ მოციქულეს მიიღება, მაგრამ მე უფლის ხილვის შედეგიდან შემდგომ უკვე მონათლავენ მას. და პეტრე მოციქულზე აი კიდევ ერთი დეტალი მინდა ვთქვა. ამაო როდესაც გეცამანის ბაღში ქმედებას ახორციელებს ხანჯალს იშიშულებს და მალქოს ყურს აკვეთავს ჯარისკაცს იქ აღგებულობს რატო აკეთებს მოდი ასე ვთქვა შენიშვნას აღგებულობს მასხორდა და რატო აკეთებს ამას ვის უპირისპირდება აი წარმოვიდგინოთ აი სათქმელაც კი რთულია წარმოდგენაც კი რთულია და განხორციელება ხო საერთოდ შეუძლებელია მაშინ რომის იმპერია იყო მსოფლიო სახელმწიფო. კი, რა თქმა უნდა. რომის ჯარისკაცზე იარაღის აღმართვა იგივე სიკვდილი იყო. კლავდნენ ეგრევე სასამართლო და მოკვდარიყო ის. რომის ჯარისკაცზე ხელი აღმართა კლავდნენ. სიკვდილზე მიდის პეტრე. რატო მიდის სიკვდილზე? მეგობრისთვის. მანამდე ეუბნება რომ როდესაც იესო ამბობს რომ მე ახლა უნდა მივიდე იერუსალიმში და მე ჯვარზე გამაკრავენო. პეტრემო გაიყვანა ცალკეო. და შეიბრალეო, შეიძლება უფალო და დაიმალეო. და შეთავაზა დამალვა. განვე ჩემგან სატავა და რამე თუ კაცისას მეუნები და რაღთის მაშინ მასუხობს იესო. ანუ დამალვას თავასოს მაცხოვარს. ნახე და იქ კიდე როცა შეპყრობა უნდა სისხლს ღურის. პეტრემო მოციქულმა თუ კი ბოლომდე მიიღო მეს აღიარებს ერთ ადგილზე მესიად. შეხარ ზეღვთისა ცხოველზე კი ეუბნება და ამით მოციქულების ასაც ახმოვანებს, მაგრამ შემდგომ როცა იესო შეიპყრობენ
სამჯერ იქვე უარყო, ბოლომდე არ იყო დარწმუნებული. ვიდრე არიხილა მკვეთით აღმდგარი. ამიტომ არის შემოძილ ფასებო მისია მაცხოვრის მოსვლისა განკაცებისა, ჯვარცმა და ჯვარცმა სიკვდილი და მერე მკვეთით აღმდგარი, რომ კაცობრიობას ეწუნებია მისი ღვთაებრი, რომ ის იყო განხორციელებული ღმერთი. მოციქულებს გაუჭირდათ ამის დარწმუნება, დაჯერება მაცხოვრის პეტრე მოციქულს. და აღდგომის შემდგომ უკვე ბოლომდე იყვნენ დარწმუნებულები, რომ ქრისტე იყო განხორციელებული ღმერთი. და ამან გამოიწვია ის, რომ ისინი მერე მიდიოდნენ უკვე სიკვდილზე. აღარ ეშინოდათ სიკვდილის. და მანამდე შეშინდა პეტრე და ნაცნობობა უარყო, როცა მესმის ხოლმე ამი სიტყვები, რომ აი ნახეთ, პეტრემაც უარყო, გაყიდა და იუდამაც გაყიდა, მე არ ვიცი, შეიძლება არ ვეთანხმები ამაც, იმიტომ რომ იუდამ გაყიდა უშუალოდ მიიყვანა მტერი. პეტრე მოციქულმა უარყო ნაცნობობა, არ ვიცნობ, მაგრამ ცუდი კაცია ის კი არ უთქია. დაიჭირეთ, რო ის დაჭირული ხალხო, სწორია ეს კი არ უთქვამს. არამედ არ ვიცნობო. რა თქმა უნდა, ეს არის ადამიანი, რომ სისუსტით გამოვლენილი, ხოლო იუდას ქნედება არის ღალატი. პეტრეს ქნედება არ შეიძლება ღალატი იყოს. სისუსტია. სისუსტი, ადამიანის სისუსტე. რის გამოთაც მერე მთელი ცხოვრება ტიროდა. დახარული ქონდა. ღარი ეტყობოდა, ვით თვალიდან გადმოსული, ვიდრე წვერამდე. გაახსენდებოდა. ღარები ეტყობოდა. ცრემლის ღარები ეტყობოდა, ნამტირები სულ ტიროდა. ბოლო წამამდე, როდესაც სიკვდილი მიუსაჯეს, რას ითხოვდა? თავდაყირა ითხოვა, იმიტომ რომ არ თვლიდა თავს ისე მომკვდარიყო, როგორც ის ქრისტე აღესრულა. ამა ორ სიტყვას ვიტყვით თქვენს თემაზე, ხო? მე ყოველთვის, როდესაც პეტრე პავლობის დღესასწაულია ხოლმე, რა თქმა უნდა, საუბრობ იმაზე, რომ განსხვავებული იყო პეტრე, განსხვავებული იყო პავლესაგან, იმიტომ რომ ერთი იყო მართლაც მეთევზე და მებადორი, მეორე იყო უაღრესად განსწავლული პიროვნება, მაგრამ მოხდა სასწაულება. ქრისტეს საშუალებით ისინი ძმები ხდებიან. და მეორენაირად ამ დღესასწაულს წინა მამები ეძახიან ქრისტიანული ძმობის დღესასწაულს. იმიტომ რომ პეტრე და პავლე ეს უაღრესად განსხვავებული პიროვნებები, უაღრესად განსხვავებული სოციალური ფერის წარმომადგენლები ერთიანდებიან ქრისტეში. დიახ, დიახ. ერთიანის გაერთიანება ქრისტეში ბადებს ძალიან დიდ სიყვარულს. და აი ამ სიყვარულის საფუძველზე მათ ძმური ქრისტიანული სიყვარულით ყვართ ერთმანეთს. დიახ. გიახლოვდება არჩევნები, თქვენ ხშირად მოგვიწოდეთ მხარი დაუჭიროთ ეროვნ კონსერვატიულ ფლანგს. რატო? მოდი ამ საკითხს ასე დავიწყებ, ასეთი კუთხით, რომ აი როდესაც ჩვენ დავუშვათ ვაპირებთ სახლის აშენებას, გვინდა რომ სახლი ავაშენოთ, ხო? რა არის ამისათვის საჭირო? აუცილებელი. ნუ პროექტი შევადგინოთ, ხო? პროექტი უნდა შევადგინოთ, მერე შემდგომ მუშები ვიპოვოთ, რომლებიც ამ პროექტს განახორციელებენ და საბოლოოდ სავსებულოთ, რა? ახლა ჩვენ როდესაც ვაკვირდებით ჩვენი საზოგადოების ცხოვრებას, თუ გადავიტანთ ამ მაგალითს, ჩვენ ხშირად მოგვისმენია ძალიან კარგი პროექტები სახლისა, მაგრამ სამწუხაროდ მუშებს ის იმ პროექტით არ აუშენებიათ, არ მიუყვანიათ სახლი მდგომარეობამდე და მერე სახლი დანგრეულად დაშლა და შეიძლება საცხოვრებლად უარგისი ყოფილიყო. აი როდესაც ჩვენ ხედავთ პროექტს იმისა, რომ ეროვნულ კონსერვატიული ფლანგი რას გვთავაზობს, ხო? ამ პროექტში არ არის ის, რომ აი მე მოვალდა თქვენ სასახლეს აგიშენებთ და ამ სასახლეში უზრუნველად იცხოვრებთ. არამედ ეს პროექტია ის, რომ ეს იქნება ის სახლი, რომელიც თქვენი სახლია, რომელიც თქვენი სახლი იქნება, რომელშიც თქვენ იცხოვრებთ ისე, როგორც უნდა იცხოვროს ადამიანმა ღირსეულად თავის სახლში. ეს ერთი პროექტი. ახლა რა შეეხება აღშენებლებს, შრომელებს, ხო? თუ ჩვენ დავაკვირდებით ჩვენი ბოლო 30 წლიან პერიოდს, ჩვენ არაერთის მოგვისმენია კარგი პროექტები, როგორც წელამთვით, მაგრამ სამწუხაროდ ხდება იქ ისეთი რამ, რომ სიტყვა შორდება საქმეს. და საქმეს შორდება არა იმიტომ, რომ შეუძლებელია, არამედ იმიტომ, რომ სიმართლე
მართალი ცხოვრება, სიმართლის ქონა იმ აღმშენებლებს არ გააჩნიათ. მათ შეუძლიათ იცრუონ. აი სიცრუეს აქვს ასეთი საოცარი თვისება. როდესაც ჩვენ იტყუები, ამით იმ წუთში შეიძლება შედეგს მიაღწიო გარკვეულად, მაგრამ შემდგომ არც ერთი სიცრუე, არც ერთი ტყუილი არ რჩება გაურკვეველი. ყოველთვის გამოჩნდება. და სამწუხაროდ ჩვენ აი ამ 30 წლის განმავლობაში მსგავსი, ასე ვთქვათ, თუ გადავიტანთ ამ საზოგადოებრივ ცხოვრებაზე, მსგავსი ფაქტები გვქნანახი და მსგავსი შეხედულები. ამიტომ ჩვენ ირჩევა, როდესაც არის ეროვნულ კონსერვატიულ ფლანგის მხარდაჭერისა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ როგორც სასულიერო პირები ხედავთ კარგ პროექტს, ხედავთ ადამიანებს, რომლებსაც სიმართლე ყველაზე მაღლა უყენიათ და ტყუილი არ უთქვიათ. ხედავთ იმას, რომ ამ პროექტის განხორციელებისათვის მათ აქვთ მთელი, ესე იგი, საკუთარი პიროვნული ცხოვრება გადადებული და სურთ, რომ მიიყვანონ ქვეყანა იმ მდგომარეობამდე, რომ იქ ღირსეულად, ქრისტიანულად, ქრისტიანული მრწამსით ცხოვრობდნენ ადამიანები. ანუ საფუძველი, რაც ამ პროექტს ედება და ამ აღმშენებლობას ედება, არის ზოგადად ეროვნულ ქრისტიანული. ამიტომ ჩვენი სასულიერო პირების დამოკიდებულება ამ საკითხისადმი არის ცალსახად და ასე იგი მიმართული იმისათვის, რომ ქვეყანა შეიცვალოს უკეთესობისაკენ და იქ მაცხოვრებელი ადამიანები ღირსეულად ცხოვრობდნენ, რომ მათ არ ქონდათ იმის საშიშროება, რომ ვიღაცა მოვა შემდგომ და მათ შვილებს გარყვნის, გაუბედურებს, რომ მათ ექნებათ ღირსეული სამსახური, რომ თავისი შრომით თავისი ოჯახები შეინახონ, რომ ეკლესიას არავინ არ აღუდგეს და იქ ხატებს შეურაცხყოფას არ აყენებდნენ და ჩვენ სიწმინდეებს და სალოცავებს, რომ თითოეული ადამიანისათვის ის კი არ იყოს რა საფიქრებელი, რომ აი ხვალ რამე შველება, წამლის ფული არ მექნება, ემის ფული არ მექნება და კანონები, რომლებიც დაიდება, იქნება მიმართული ადამიანთა გაუმჯობესებული ცხოვრებისათვის, უკეთესი ცხოვრებისათვის. კანონშემოქმედება არის ის საფუძველი, რომელიც იდეოლოგიიდან გამომდინარეობს. რა იდეოლოგიაც გაქვს, იმ იდეოლოგიით იქნება კანონები. და დღემდე ჩვენ ნახეთ, რომ სამწუხაროდ არც ერთი კანონი თითქმის არ მუშაობს საზოგადოებისათვის დადებითად. პირიქით შეიძლება ითქვას, საზიანოც კი არის, ხო? აი ბავშვთა იუვენალური კანონი, დისკრიმინაციის შესახებ კანონი, ოჯახური ძალადობის შესახებ კანონი. ამ ყველაფერმა მოიტანა უარყოფითი, ასე ვთქვათ, მოვლენები ჩვენს ქვეყანაში და ფაქტიურად ის იდეოლოგია, რომელიც გარედან თავს მოპოვული, ეწინააღმდეგება სწორედ ჩვენ ეროვნულ, ქრისტიანულ, კონსერვატიულ შეხედულებებს. ამიტომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ არჩევნებში ამ ფლანგის მხარდაჭერა და ამ ფლანგისადმი ჩვენი, ასე ვთქვათ, მიდგომა არის, რომ მათ აუცილებლად უნდა მოიპოვონ, ასე ვთქვათ, პარლამენტში ადგილები იმისათვის, რომ ქვეყანა გაუმჯობესდეს და იდეოლოგიამ ცვლილებები განიცადოს. ეს ვიტყოდი ერთ სიტყვას. ჩვენ ვიყოფებით მეგობრებო ისე მდგომარეობაში, რომ დასავლეთი საქართველოში ცდილობს გადატრიალებას, ამის ემზადება შემოდგომას ამისთვის. და თუ კი მესამე პოლიტიკური ცენტრი პარლამენტში არ დაფიქსირდა, ხოცნება არის განწირული. ვინმე შეიძლება მას აცნობიერებდეს, შეიძლება ვერ აცნობიერებდეს, სხვა თემაა. ამიტომ ვინც აცნობიერებს ამ საფრთხეს, ვინც ბოლო უახლოსი წლებს რო დააკვირდეთ ამერიკამ, სადაც გადაწყვიტა სახელმწიფო გადატრიალება, ყველგან მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება, თუ კი ბელორუსიაში ვერ მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება, ყველგან მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება და ჩვენთან ცდილობს შემოდგომაზე ღვისთვის რამიზნის მეორე ფრონტი რუსეთთან დაპირისპირება შევიდეს კავკასია მთლიანად, საქართველო, ნუ სომხეთიც უკვე მის ხელშია და აუცილებელია მესამე პოლიტიკური ცენტრის არსებობა. ეს საქართველოს უსაფრთხოებისთვის.
რაც გარანტირებულად იქნება, რომ ვერანაირ გაატრილებას ვერ შეძლებენ, კარგად გაიხსენო, როგორც ანტიმაიდანი ჩვენ დავაორგანიზეთ ამ ბიჭებმა და ჩვენც მათ ერთად ვიყავით, ხო? გვედით უდექით. მაიდანზე საუბარი მოკვდა. არა და მაიდანს ლაპარაკობდნენ. დიახ, დიახ, დიახ. ამიტომ თუ გვინდა რომ ავიცილოთ უბედურება, ჩვენ უნდა შემოვხაზოთ 8 ნომერი. და მეორე მიზეზი კიდე რისთვისაც უნდა შემოვხაზოთ 8 ნომერი. ეს არის რომ თუ რამე უზნეობის პოლიტიკა მიდის, ლიბერალური პროპაგანდა მიდის, ეს ნაცები 20 წელიწადია მიდის განსაკუთრებულად. თუ შევარდაზის დროს იყო და შესავალი გაკეთებული, მისას დროს ეს იყო კლიანად აი განხორციელებული და რეჟიმი იყო დამყარებული და ახლანდელი ხელისუფლების დროს ბოლო 12 წელიწადზე კანონმდებლობით იქნა გამტკიცებული ეგრეთ წოდებული ლიბერალური ანტიქრისტიანული идеология ამ რეჟიმით იმართება ქვეყანა და ამ სისტემით იმართება ქვეყანა идеოლოგიით და ამ სისტემით იზრდება ბავშვები ამ идеოლოგიით განათლების სამინისტრო ამ идеოლოგიით თუ გინდა რომ ჩვენთან კლავ გაგრძელდეს ნარკომანიის პროპაგანდა გაგრძელდეს გარყვნილების პროპაგანდა გაგრძელდეს ბუნაგები რო არსებობს სადაც გარყვნილების ბუნაგები და გარყვნილობა ნარკომანების ბუნაგები და გარძელის კაზინოების თარეში მაშინ ხმა უნდა მისცეთ ოცნებას თუ კი გინდათ ეგ და ნუ ძველებსაც რა თქმა უნდა აი მან თუ კი გინდათ ეს ყველაფერი შეწყდეს და საქართველო ამოისუნთქოს და საქართველოს ზარცვა შეწყდეს და გენოციდი ქართველიანისა შეწყდეს უნდა შემოხაზოთ 8 ნომერი და ერთი ასე ვიტყოდი დღეს რაც არის მომაკვდავია ხოლო რაც იყო უკვე მკვდარია წინ გაიხედე ჩემო ქართველო დღეს 8 ნომერი მომავალია დაგლოცოთ დაგლოცოთ მე გაიხარეთ მამაო ძალიან კარგ ასე თქვათ ამაღლებულ ტონზე ვამთავრებთ ჩვენ ამ დღევანდელ კითხვა პასუხის გადაცემას და რა თქმა უნდა ჩვენ იმედი გვაქვს პირველ რიგში უფლის შემწეობისა და რა თქმა უნდა ასევე ქართველი ერის და ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლების განურჩევლად თავისი ეროვნებისა რომ ისინი ხარში დაუდგებიან ეროვნულ კონსერვატიულ ფლანგს მეთვა დაგლოცოთ პრავას დაგასწროთ გაგახაროთ გაგაძლიერეთ ხოლმე ამინ დაგლოცოთ ოპალმა აიხა